დაუბრუნდით პირდაპირ ეთერში, სტუმართან ერთად თქვა ესე განაცხადა, მაგრამ როგორც სტუმრებთან ერთად თქვა ესე განაცხადა, მაგრამ ჯამში აღმოჩნდა, რომ სტუმართან ერთად მისი აღმატებულება ზალხონელიძე ყო სტუდიაში, ბატონო ზალშულად ღმშვიდობისამ, მოგესალმები. გამარჯობა. მშვიდობიან შუადღესკენ. ძალიან მიხარია, რომ ხარ გადაცემის სტუმარი და რადგან ხედავ პირდაპირ ეთერში, უკვე ასოცირდები პარასკევთან სხვათა შორის. სხვა დღეებში ვერ წარმომიდგენია თქვენი ისინი ჩვენთან. როგორ ხარ, აბა მითხარი? კარგად ვარ. გადავიტანეთ, მე მგონი, ეს ძიმე პერიოდი ამ დაავადებების და უბედურების და ისევ ეთერში ვარ, მიხარია. დღეც მშვენიერი არის, გამოაჭყიტა მზემ, როგორც იცით, მე საფხურში დაბადებული პიროვნება ვარ, საფხულის პირველ დღეს დაბადებული პიროვნება ვარ და მიყვარს ეს საფხულის ამინდი. თუმცა უფრო ორიგინალური იქნებოდა ზამთარზე ყოფილიყავი შეყვარებული. ზამთარში, ზაფხულში დაბადებული ხარ და ზამთარში. და მაინც კარგად მომჩვენებოდა ეს ზამთარი. ეს უფრო ორიგინალური იქნებოდა. მაგრამ არ უჩივი ორიგინალებას ჯამში. როგორი კვირა იყო, აბა მითხარი? ჩვეულებრივი. ტრადიციული, განსაკუთრებული არაფერი მომხდარა და წვიმებმა ცოტა მოგვთენთა ეს საზოგადოება, მაგრამ კარგი მოსავალი იცისო, აი ასეთმა წვიმებმა თურმე და კარგი მოსავალი ავიტანოთ წვიმებმა. დავინახოთ პოზიტივი ამ საქმეშიც. ზალ, მოკლედ, ვაჯამებთ კვირას დადებითად და ხარის ადამიანი, რომელიც რაც არ უნდა მოხდეს ირგვლივ, მაინც ცდილობ ფერადოვნება ამოკრიბო, ხო და ესე იქადაგო, რომ მნიშვნელოვანია პოზიტიური დამოკიდებულება და პოზიტიური განწყობა. მადლობა, რომ მოხვედი, არ დააგვიანე გადაცემაში და მოკლედ პუნქტუალურობა უნდა ვისწავლოთ, ხო, ქართველებმა? აუცილებელი თითოეული წამის ნაყოფიერად გამოყენება და მნიშვნელობა იქვე. მოდით ფილმი, რომელიც ამ შემთხვევაში მე უნდა გამეკეთებინა არჩევანი ფილმზე, თუმცა ცოდვა გამხელირის ჯობსოდათ ყუილების საშინად მძულს, ასე რომ ეს არ არის ფილმი, რომელიც მე ავარჩი, ესე ვთქვათ, აი ამ პარასკევისთვის. ეს არის ფილმი, რომელიც იდეის ავტორი გახლავთ, ქალბატონი ნათია გობაძე, და ფილმი, რომელიც შემდგომ თქვენს გაგიზიარეთ. არ ვიცი, პირველად იხილე გუშინ, გქონდათ ნანახი წარსულში, თქვენი, ესე ვთქვათ, შეფასება გვაინტერესებს და შემდგომ დავიწყოთ ფილმის განხილვა. კი, ეს ფილმი დაახლოებით უკვე 30 წელს ითვლის და საკმაოდ დიდი ხნის წინ მქონდა ნანახი. მაგრამ მე, როგორც ხალისით ახსავს პიროვნებას, ნაკლებად მიზიდავს ხოლმე მსგავსი ჟანრის ფილმები, მაგრამ რა თქმა უნდა, სამწუხაროა, რომ ჩვენს ირგვლივ მხოლოდ ხალისი, მხოლოდ მხიარულება, მხოლოდ კარგი ამბები არ ხდება და როდესაც მსგავს ისტორიას აღწერს რეჟისორი და ამ შემთხვევაში ქშიშტოპ კიშლევსკი, უნდა ჩავუღრმავდეთ და ალბათ იმ ოპტიმიზმზე გავაკეთოთ აქცენტი, რომელიც მას კარგად აქვს წარმოჩენილი ამ ფილმში, რასაც ძალიან ღრმა დაკვირვება ჭირდება და სიღრმისეულად ჩაკვირვება ჭირდება ყველა დეტალს და არ უნდა გამოგჩეს არც ერთი წამო, ისეთი ფილმი რო აქ არც სპეცეფექტია და არც ისეთი სცენები, რომ თვალსასეირო იყოს. აქ არის ერთი ადამიანის ფსიქოლოგიური დრამა, რომელიც ცდილობს გამოვიდეს იმ მდგომარეობიდან, რომელშიც აღმოჩნდა სამწუხაროდ. აქვე გავაჟღეროთ, ხო, ფილმის სახელწოდებაც? ნუ დავმალოთ. სამი ფერი, ლურჯი. ამ შემთხვევაში ლურჯი. როდის იხილა ფილმი? 30 წლიანი ისტორია რომ აქვს. დაახლოებით 2000-იანი წლების დასაწყისში და მას შედარებით უფრო ახალგაზრდა ვიყავი და რა შეჭრილება დატოვა აი ამ ახალგაზრდულ წლებში. უფრო ალბათ ფიქრობდი, რომ მარტივად გადასატანია ყველა ტრაგედია, მაგრამ რაც უფრო მეტი ასაკი ემატება ადამიანს, ალბათ უფრო ურთულდება და იმ ძიმე მდგომარეობაში შედის. ნუ ადამიანსაც გააჩნია, მაგრამ ეს ბუნების კანონი არის, რომ ყველა წინააღმდეგობას ადამიანი უფრო ძიმედ უყურებს ასაკის მატებასთან ერთად. მაგრამ მაინც არ კარგავ. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, ნებისმიერ ასაკში უნდა ვიბრძოლოთ სიკეთისთვის და ოპტიმისტურად უნდა ვიყოთ განწყობილი მიუხედავად ყველაფრისა, რაც უნდა ხდებოდეს ჩვენს ირგვლივ და არაერთი მაგალითი არსებობს მსოფლიო ისტორიაშიც და ზოგადად, ზოგად საკაცობრიოდ. სკავსი ფაქტები, როდესაც უმძიმეს მდგომარეობიდან გამოდიან ადამიანები, ქვეყნები, საზოგადოება და ჩვენც არ გვაქვს ფარხლის დაკვრის უფლება. მოკლედ, თქვენ წარსულზე საუბრობთ, მაგრამ აწმყოში ცხდებით ასეთ მოვლენებს, ხო? რა თქმა უნდა, ჩვენს ირგვლივ ძალიან ბევრი ხდება. იმდროინდელი პრობლემები და ზოგადად ასეთი პრობლემები არის მარადიული. არ არის რომელიმე ეპოქისთვის
დამახასიათებელ მხოლოდ და ამ შემთხვევაში ეს მეორდება და აწყოშიც იგივე სიტუაცია შეიძლება არა ერთხელ და კიდე უფრო მეტად მრავლად შეიძლება შევხვდეთ, რადგან ამ შემთხვევაში თუ ფილმის დასაწყის უკვე დავიწყებთ და განხილვასაც შევუდგებით, ავტოკატასტროფებიდან გამომდინარე ძალიან ძიმე ისეთი აურაა, რომ მიუხედავად ბრძოლისა აი ავტოკატასტროფების წინააღმდეგ მაინც მსგავსი რამ ხდება და ბევრი ადამიანის სიცოცხლე შეიწირა სამწუხაროდ იმ სიჩქარემ, დაუკვირებლობამ თუ ბევრმა სხვა მსგავსმა გაუთვალისწინებელმა, დაუძლებელმა თუ დასაძლებელმა ძალამ. რომელსაც ყოველდღურად ვისმენთ, ხო? რა თქმა უნდა და კიდევ არ მიყვარს ამ თემებზე საუბარი, მაგრამ სამწუხაროა, რომ ამ ყველაფერს განსაკუთრებით სიცოცხლე და ჯანღონით ახსავსი ადამიანები ეწირებიან და განსაკუთრებულად სამწუხაროა ეს ამბავი. მე თუ პრო ფილმს დაუბრუნდეთ, ხო, პირველი. დიახ, პირველი კადრიდან ჩანს, როდესაც ოჯახი მიემგზავრება მანქანით, მოძრაობენ და შეეჯახებიან ხეს და გადარჩება მხოლოდ დედა, რომელმაც დაკარგა მეუღლე, დაკარგა შვილი და ფაქტიურად იმ ძილბურანიდან გამოღვიძება არ სურს, რომელშიც, რა თქმა უნდა, დიდი ხნის მკურნალობის შემდეგ აღმოჩნდა და უჭირს ამ ყველაფრის გადატანა, მაგრამ ვფიქრობ, რომ ქალი მამაკაცზე ამ მხრივ გაცილებით უფრო ძლიერია და უფრო მეტის ატანა, გადატანა შეუძლია და ეს სტატისტიკურადაც არის დამტკიცებული, მაგრამ ეს არ გულისხმობს იმას, რომ თქვათ ქალი ნაკლებად ნერვიულობს ამ მამაკაცზე. უბრალოდ მე პირადად ასე მგონია და ჩემი პირადი მოსაზრება არის, რომ უფრო მეტის გადატანის უნარი აქვს ქალს და არაერთი ფაქტი ყოფილა ჩვენს ივლივ და მსოფლიოში, როდესაც ქალები მედეგები არიან უფრო მამაკაცებს. და ამ შემთხვევაში ქალის როლს, რომელიც ავარიას გადაურჩა, ალბათ ასეთი იყო მისი ბედის წერა, ულამაზესი ჯულიეტ ბინოში განასახიარებს, ხო, ამ სახიობზე თქვათ. და იქაც ჯულიეტას როლს ასრულებს ფაქტიურად თავისი სახელის ნაირ სახეობა არის ის, ვის როლსაც ასრულებს. დღეს ჟულიეტ ბინოში აღარ არის ისეთი პოპულარული, როგორც 30 წლის წინ იყო და სხვა თაობის წარმომადგენლებმა ჩაანაცვლეს ის, მაგრამ რა თქმა უნდა მოგეხსენებათ, არის მსახიობების კატეგორია, ვინც უკვდავია მუდამ და ჟულიეტ ბინოში არის ევროპული კინოს ნამდვილი მარგალიტი, რომელიც მუდმივად იქნება კინომოყვარულების და ზოგადად ევროპული კინოს მატიანეში შეტანილი, ზოგადად მე პირადად რაღაცნაირად ვამგვანებ ხოლმე ჯულია რობერტს ამ ადამიანს და რაღაც პარალელებს ვავლებ. ნუ რაღაც დონეზე მიუხედავად როლებს შორის აქტიური განსხვავებისა და დიდი განსხვავებებისა რაღაც პარალელს მაინც ვავლებ ხოლმე და ამ ორ ადამიანს მას თავისი კარიერა ჰქონდა ჟულიეტ ბინოში, სხვა კარიერა, მაგრამ რაღაც დონეზე მაინც პარალელს ვაბლებ. ჩემი უცნაური ასოციაციის ბრალი ალბათ. ზალ. თქვენ ბრძანეთ, რომ ავტოკატასტროფებს ეწირება ადამიანები და ეწირებიან ჯანღონით აღსავსეებიო. ამ შემთხვევაშიც აი ამ ავარიასთან გავაიგივოთ, ხო? დიახ, ჩვეულებრივი რიგითი ადამიანი არ ყოფილა ჩვენი მშვენიერი ჯულის მეუღლე. დიახ. თუმცა ამ შემთხვევაში ადამიანს ალბათ ვერ წარმოუდგენია, როდესაც დილით იღვიძებს და ჩვეულებრივ რიგით საქმიანობას ყოველდღიურად რასაც აკეთებს, აი ვერ წარმოუდგენია, რომ მსგავსი რამ დაიმართოს და ძალიან მით უფრო კურიოზ თუ უყვება, ხო, ოჯახის წევრებს ამგვარი ფილმიდან. ამ ფაქტზე ალბათ ნერვული შეტევის ბრალიც იყო, როდესაც ჟულიეტ ბინოშის პერსონაჟი ჯულიეტა იხსენებს იმ ფაქტს, როდესაც ზუსტად აი ამ დროს ეცინებოდა თვა ძალიან გულიანად და ძალიან ისეთ საინტერესო ამბავს უყვებოდა და შემდეგ აიხსენებს კიდეც ჯულიეტა ამ ამბავს და აი ეს ბიჭის, რომელიც შეესწრო ყველაფერს, ამბავს, რომ რაღაც ისეთი აურა იყო და ფაქტიურად იცინოდა კიდეც რაღაც სიცილის ხმა მესმოდა შორიდანო, ეს ყველაფერი დარჩა მათ გონებაში და დაილექა. ვინ იყო ჩვენი ლამაზმანის მეუღლე? ადამიანი, რომელიც
ცხოვრობდა ყოველდღიურ რუტინაში ადამიანი, რომელსაც ფაქტიურად აღმოაჩნდა ის ადამიანი შემდეგ, როდესაც ფილმის სრულობას მიყვებით, რომელიც ფაქტიურად ორი ცხოვრებით ცხოვრობდა და სამწუხაროა და ჩემთვის სამწუხაროა, როდესაც მას ესეთი მეგობარი ქალბატონი აღმოაჩნდება, რომელსაც მისგან შვილიც ჰყავს. თუმცა ჯულიეტა იყო მისი ერთგული, ყველაფერს აკეთებდა მისთვის, უდიდეს გულისყვეტა გამოიწვია, რა თქმა უნდა, შვილის და მეუღლის დაღუპვამ და ამ შემთხვევაში რაღაც დონეზე ალბათ შეიძლება რთულია ამის თქვა, მაგრამ როდესაც ეს ამბავი გაიგო, შეიძლება გაუხარწყდა კიდეც მეუღლისადმი რაღაც სიბრალულის გზნობა. შეიძლება კრიტიკულად მივუდგეთ აი ამ საკითხს. მოკლედ, ფილმი ძალიან ძიმეა, ჯერ კიდევ საწყისებშივე, აი მაგალითად ის ეპიზოდი, როცა მეუღლის და შვილის დაკრძალვის ჩანაწერს უყურებს, ხო? ჩვენ ყოველთვის ვცდილობთ, რომ პოზიტივებით დავმოხტოთ გარემო, მაგრამ ჩვენ ასევე არ უნდა დავკარგოთ სხვა შეგრძნებებიც, ხო? რეალობის არ უნდა ამოვარდეთ, ასე ვთქვათ, რეალობიდან. მუსიკოსი მეუღლე, რომელიც ძალიან ცნობილი იყო, ხო? ანუ მეუღლეზე ვისაუბროთ გარდა იმისა, რომ ყავდა ასევე მეგობარი გოგონა, რომელიც აღმოჩნდება, რომ ორსულია. ვისაუბროთ, ხო, მეუღლე, რა საქმიანობდა, რა საკეთებდა? შედევრებსაც კი ქმნიდა, ხო? დიახ, შედევრებს ქმნიდა, ნამდვილად ეს ადამიანი და ზოგადად ოჯახის ისეთი იყო ხელოვნების სფეროს წარმოადგენლებს, როგორც შეეფერებოდა ამ ადამიანს ძალიან ბევრი მეგობარი, ძალიან დიდი გავლენა, ძალიან დიდი პოპულარობით სარგებლობდა ეს ადამიანი და მისი დაღუპვის შემდეგაც არაერთი გამოხმაურება მოჰყვა მის ნაწარმოებს. უდიდესი გავლენა და ზოგადად საფრანგეთს თუ ავიღებთ ამ შემთხვევაში, ის ხელოვანების მეკა არის და ხელოვანების სამოთხე არის და ეს ადამიანიც მის მეუღლეც აი ამ კასტას მიეკუთვნებოდა. თუმცა მე მაინც მიმაჩნია, რომ ჯულიეტა უფრო მისი ადამიანური თვისებებით და მისი დამოკიდებულებით უფრო იყო მოხიბლული, ვიდრე იმ საქმიანობით, რომელსაც ის ეწეოდა. მიუხედავად იმისა, რომ ფილმში შეიძლება ცოტა სხვაგვარად იყოს წარმოდგენილი. თუ მის მორიგნა წარმოებს ანადგურებს, თუ რა გაძლევს იმის მათ? ხო, ალბათ რატომ გაანადგურა, როგორ ფიქრობ? ალბათ შეიძლება ეს რაღაც დონეზე, როდესაც საქმეს და საყვარელ ქალს შორის რაღაც ნაპრალი ჩნდება და ეჭვიანობის სცენაც კი შეიძლება დაიდგას და ხშირია, არ გვიკვირს ალბათ ჩვენც, რომ ჩვენს სიბნელს გავსი რა მომხდარიყოს, როდესაც საქმეს უფრო მეტ დროს. მით უფრო ხელოვანები, ხო? რა თქმა უნდა, ხელოვანი თავით არის გადაშვებული აი ამ საქმეში და მეუღლე შეიძლება უფრო ნაკლებ დროს უთმობდეს და ეს უკმაყოფილებას იწვევდეს ადამიანში. აი, როდესაც ის უკვე ჯულიეტი აფასებს, გადაფასებას ახდენს აი მისი და მისი მეუღლის დამოკიდებულებებს შორის, აი შემდეგ უკვე ნენელა ალბათ ხდებოდა, რა იყო რეალურად და უფრო ამ ადამიანის დაკარგვის შემდეგ ალბათ თვლის, რომ ის სიბრმავე, სიყვარულისგან გამოწვეული სიბრმავე ალბათ ნენელა მოცილდა ლიბრი მის თვალს და აი დაინახა რეალურად მისი მეუღლის ნამდვილი სახე. რეჟისორს ნენელა შემოყავს მისი მეუღლის უარყოფითი მხარეები ამ შემთხვევაში. Ну, ერთი შეხედვით თითქოს შეგვიძლია ვიფიქროთ, რომ ჯულიეტი რაღაც ცივსისხლიანია, ხო? მას არ აქვს ემოციები, არ ტირის, თუნდაც აუსში, როცა ნებიურობს და მეგობარს, რომელსაც შემდგომ შეიძენს, რაცა ცხოვრებელ სახს გამოიცვლის, ანუ ცრემლიც კი გაუკვირდება და ის სხვა რამის გამოტირის, ხო? მოდი ჯულიეტზე ვისაუბროთ, როგორი პერსონაჟია. ნამდვილად ძლიერი არის აშკარად, თუმცა ეს სიძლიერე გამოწეულია ალბათ იმითაც, რომ თვითონ მან გამოძებნა საკუთარ თავში წარსულის დასავიწყებლად ის აუცილებელი ენერგია და ცდილობს, რომ აი ამ ენერგიით აღივსოს. ჩვენ ფაქტიურად გვაქვს ესეთი სიტუაცია, რომ შეიძლება ჩავთვალოთ, რომ ჯულიეტი ცოტა შეიშალა კიდეც. საკუთარ აზრს ვეღარ იმორჩილებს, მაგრამ მაინც ნენელა ალბათ ყველა ადამიანი ინდივიდუალურია და ამ შემთხვევაში სტრესიდან გამოსვლის სხვადასხვა საშუალება მეთოდები გვაქვს ჩვენ ყველა სხვადასხვა. და ის ხშირად ცურავს და აი ცურვის დროს მე პირადად მიჩნდება ასოციაცია, როდესაც
ადამიანი ცდილობს, რომ ჩამოიბანოს და განიბანოს იმ ყველაფრისგან, რაც მის ცხოვრებაში არ იყო ბედნიერი. ვფიქრობ, რომ იყო ბედნიერი, მაგრამ ამ ყველაფრის შემდეგ და ამ ისტორიების მოსმენის და ზოგადად ამ ფაქტის შემდეგ, როდესაც მისი შვილი და მისი მეუღლე გარდაიცვალა, ცდილობდა, რომ ახალ ადამიანად ქცეულიყო. მიუხედავად იმისა, რომ ძალიან მძიმე იყო ეს, მაგრამ დრო მოგეხსენებათ, ყველაფრის მკურნალია, კი ამბობენ, მაგრამ რიგ შემთხვევაში ხდება მსგავსი რამ, რიგ შემთხვევაში ვერა, მაგრამ ეს ადამიანი მიუხედავად იმისა, რომ დეპრესიულია ზოგადად, მაინც ცდილობს, ოდესაც რეჟისორი ხშირად, აი ერთხელ შედის ერთ მდინარეში, მეორე მდინარეში მესამეში და ცდილობს და რეჟისორს ალეგორიულად აქვს წარმოდგენილი, რომ უნდა განიბანოს, უნდა მოშორდეს წარსული, ჩამოიბანოს და კარგად. მაინც ვფიქრობ, მიუხედავად ამისა, რომ მისი გონება იმდენად არის ფანტაზიებში გართული და იმდენად არის მის მეუღლესთან და მის შვილთან ერთად, რომ ფაქტიურად ის მიიჩნევს, რომ ისინი ისევ ცოცხლები არიან, ისევ მის გვერდით არიან და პარალელურ სამყაროში ცხოვრობს. არა ამ ქვეყნიური ცხოვრებით, არამედ პარალელურ სამყაროში. Ну, ფილმის დასაწყისში უარს ამბობს ფაქტიურად ფუფუნებაზე, ხო? ანუ ამ შემთხვევაში რატომ თქვა უარი, როგორ ფიქრობ? იქ რთული იქნებოდა მისთვის ცარიელ ვებერთელა სახლში ცხოვრება, მოგონებები დატანჯავდნენ, თუ რატომ გადაწყვიტა, რომ ამ ყველაფერზე უარი ეთქვა? საერთოდ ძიმე სტრესის გადატანის შემდეგ ყველა ადამიანი რაღაცნაირად იცვლის თავის ზნეს და ცუდი ეს, რა თქმა უნდა, როდესაც ის ძიმე მდგომარეობაში ვარდება, მაგრამ რაღაც კიდე ერთხელ ახდენს ამ სიტუაციის ხელახალ გადაფასებას, კიდე სხვა მხრიდან უყურებს ამ ყველაფერს და აი ამის შემდეგ ის ცდილობს, რა თქმა უნდა, იმ ნივთებსაც დაემშვიდობოს, რომელიც ახსენებს ყოველდღიურად მის მეუღლეს და მის შვილს და ამ შემთხვევაში მაქსიმალურად, ალბათ, როდესაც იყო ადამიანების გარდატეხაში, ცხოვრებაში გარდატეხა და როდესაც ცდილობდნენ ყოველგვარი ფუფუნების საგანზე უარი ეთქვათ, ალბათ ნათელი მაგალითია, როდესაც შეიძლება ცოტა ისეთ შედარება განზე გასული, მაგრამ ბრიტანეთის, ინგლისის სამეფო ოჯახის წარმომადგენლები ცდილობდნენ, რომ სადღაც ტალახში იგორაონ ჩოვლებივი პრინციპის მაგალითია, ხო, რომელმაც ამერიკაში ერთ-ერთ სტარტაპში დაიწყო მუშაობა უარი ხო სამეფო ტიტულზე. დიახ. მეგან მარკმა შეუცვალა ზნე. არ მგონია, იმიტომ რომ იმდენად კეთილშობილი ადამიანი იყო დიანა. ცდილობენ, რომ ალბათ და მათი მისი გენის გავლენა არის. არ ვამბობ, რომ ჩარლზი ცუდი ადამიანი არის, უბრალოდ იმდენად უბრალო და იმდენად კეთილშობილი ადამიანი იყო ლედი დი, რომ ამან გადაზძალა მათ და ჩვეულებრი ცხოვრებას ამჯობინებენ, ვიდრე სამეფო ცხოვრებას, როგორც მაგალითად ჩვენი ჯულიეტი ცდილობს, რომ დაუბრუნდეს და უარი თქვას ყველაფერზე, რადგან აი თუ დავაკვირდებით, იქ თუ მან დაკარგა მეუღლე და შვილი, რაც ყველაზე მნიშვნელოვანი და ძვირფასი იყო მისთვის, ის ნივთებიც უკვე აღარაფერს წარმოადგენენ და აი იმ ადამიანებთან ერთად უხაროდა თუნდაც იმ ნივთების თუ ნებისმიერ უსულო საგნების გამოყენება. ზალ ჯულიეტი და აწუკა მისი გარდაცვლილი მეუღლის მეგობარი, რომელთან ზარსაც კი განახორციელებს და ძალიან ამ შემთხვევაში ალბათ ცოტა მოულოდნელ შეკითხვასაც გააჟღერებს, ხო, ისევ გიყვარვარ. ანუ საინტერესოა ეს პერსონაჟი რამოდენიმე გზის გვხვდება და შემდგომ მის დაწყებულ საქმესაც კი აგრძელებს, ხო, მისი მეუღლის. კი, ასეთ არაერთ ფილმში შეგხვედრია და არსებობს გრძნობები, როდესაც და ბოჰემურ ევროპაში ასეთი დამოკიდებულება არ არის გასაკვირი და ხშირ შემთხვევაში მისი მეგობარი თუ არ იქნებოდა, აღმოჩნდებოდა ვთქვათ სხვა ადამიანი, რომელსაც ბავშვობაში უყვარდა და შემდეგ მათი გზები გაიყარდა, შემდეგ ისევ ეცდებიან, რომ ერთად იყვნენ და ეს ადამიანი ჩემ თვალში, რა თქმა უნდა, კეთილშობილ ადამიანად წარმომიდგება, რომელიც არც ცდილობს არც ძალა დაატანოს ან რაღაც ისარგებლოს ამ მომენტით, მისი მეგობრის გარდაცვალებით და ჯულიეტს რაღაც განსაკუთრებული გავლენა მოახდინოს. უბრალოდ, როგორც ევროპულ სუბუქ დამოკიდებულებას ერთმანეთთან
განვიხილავთ ხოლმე, აი მსგავსი დამოკიდებულება აქვს, თუმცა მე ვცდილობ, რომ ფიქრობ, რომ ჯულიეტი ცდილობს რაღაცნაირად ყურადღება გადაიტანოს, უკვე გასულია საკმაოდ. და ყველა ხერხს იყენებს. და ყველა ხერხს იყენებს და ყველანაირად ცდილობს, რომ აი განიტვირთოს, აი მოიტოვოს წარსულში ეს ყველაფერი და მე არ მგონია, რომ ეს ადამიანის ცუდი თვისება იყოს, როდესაც ვთქვათ, ადამიანი ხელახალი ცხოვრების აწყობას ცდილობს, რადგან მიუხედავად დიდი პატივისცემისა თავის ოჯახის მიმართ, ის ადამიანად რჩება, ის ცოცხალი არის და აქვს მას უფლება იყოს ბედნიერი. კი, რის გამოც საქართველოსი ხშირად კრიტიკის ობიექტები ხდებიან, ხო, განსაკუთრებით ქალები ალბათ ამეთანხმები. დიახ, ქალები უფრო მეტად და მამაკაცებიც, ვთქვათ, სხვა სიტუაციაში აღმოჩენის შემდეგ საჯარო განხილვის თემად იქცევა, როდესაც რაღაც საკუთარი ბედნიერების მიღწევას ცდილობს ადამიანი და არ მიმაჩნია ეს ნამდვილად სწორად და უფრო ალბათ ბევრ სხვა ნაკლოვანებასთან ერთად ამაზეც უნდა ვისაუბროთ და ცუდია, მე მგონია, რომ ადამიანმა თვითონ უნდა გადაწყვიტოს რა სურს მას და დასაძრახი ნამდვილად არ არის ეს საქციე და ვერც იმ საქციეს შეხედავ ცუდ რამეს, თუ ადამიანი საკუთარ ბედს ვერ იპოვის ამა თუ იმ ადამიანთან და განმეორებით, გამესამებით თუ გამეოთხებით ცდილობს საკუთარი ბედნიერების მიღწევას და რა თქმა უნდა ეს არ არის არძალადობაზე დაფუძნებული და არც სხვის შეურაცხყოფაზე, ან მსგავს რაიმე ზუსტად ცივილიზებულად ადამიანები შორდებიან, ვერ ეგუებიან ერთმანეთს, ან დაკარგავენ სამწუხაროდ, როგორც ჩვენ ფილმში ხვდება, საყვარელ ადამიანებს და შემდეგ უკვე სხვა ცხოვრებას იწყებენ. ან ვერც იმ ფაქტში ხედავთ. ეს თავისუფალინებაა. თავისუფალინებაა, რა თქმა უნდა. ვინ არ გულირჩება ბოლომდე? დიახ, და ეს ადამიანის გადასაწყვეტი არის თვითონ და ვერ ხედავ ამაში ვერაფერს. ზალ ჯულიეტისა და მისი დედის ურთიერთობა. ხო, ეს კიდე ძალკე ფენომენი არის ამ ადამიანების დამოკიდებულება და ვფიქრობ, რომ მაზოგადად ცივ ურთიერთობასაც ვეძახით ჩვენ ევროპული ურთიერთობას. და ჩვენთვის ცივი, მათთვის ნორმალური, მათთვის ცივი, ჩვენთვის ცივი და მათთვის ცივილიზებული, ხო? ხო, და ეს ციფრებიც რაღაცნაირად ჩხერს. მაგრამ მე მგონია, რომ სტანდარტული დედა არის ჯულიეტის დედა, როგორც ჩვენ ვუწოდებთ ჭყალებში ევროპული დედა არის და ცდილობს, რომ არც რაიმე დააძალოს, არც თქვა გადააფიქრებინოს მის ნებას დაყვება და ცდილობს, რომ მაქსიმალურად შეუწყოს შვილს ხელი და ყველანაირად დააძლევინოს ის პრობლემა, რომელიც მის სულში ტრიალებს და ალბათ დედის და მამის მოვალეობა ის არის, რომ რაოდენძიმე მდგომარეობაშიც უნდა ჩავარდეს შვილი, ყველანაირად გვერდით უნდა დაუდგეს, როგორც პირიქით, რა თქმა უნდა, მაგრამ დედას და მამას უფრო მეტი ვალდებულება აქვს ვიდრე შვილს დედის და მამის მიმართ. მე პირადად ასე მიმეჩნია და ჩემს შვილებსაც იგივეს უმეორებ და ზოგადად ყველას, იმიტომ რომ დედის და მამის ნებით მოევლინა ზოგადად შვილი ამ ქვეყანას და ეს უხეშგემონათქვამი როა ბავშვებმა რო უთხრათ დედას და მე ხوار მითხოვი ამ მსგავსი რამ. თუ წარმოვიდგენთ ისე ზოგადად და დავალთ აი ამ პოსტულატამდე, იმაჩნია, რომ დედას და მამას აქვს უდიდესი ვალდებულება შვილის მიმართ ყველანაირ სიტუაციაში. ძიმე იქნება. კი, ვალდებულება და თქვენი მოსაზრება ასევე მიღებული და პატივისცემა აი ჯულიეტის მიმართ ფიქრობ, რომ ნორმალურია და ზომიერი. კარგი, განვაგრძოთ, ხო, ფილმში პერიოდულად ახალი პერსონაჟები შემოდის და ჯულიეტისთვის ალბათ ფიქრობდა, რომ შესაძლოა მის მეუღლეს ყოლოდა პარალელურად საყვარელს რომ ვეძახით, მეგობარი გოგონა. და ამ შემთხვევაში გაიგებს, ხო, რომ ღალატობდა და საკმაოდ ხანგრძლივი დროის განმავლობაში. კი, და ზუსტად ეს მომენტი აღნიშნე ჩვენი ნახელის დასაწყისში, რომ შეიძლება რაღაც დონეზე ქარწყდა რაღაც ისეთი, შეიძლება საკუთარ თავში ძეძებდა პრობლემას, თქვა მას რატომ უნდა სხვა ადამიანთან წასვლა და ასე შემდეგ. უფრო ალბათ მე ეს მიმეჩნია, რომ აი ამ აზრებით და აი ამ ფიქრებით უფრო ცდილობს აი ეს დეპრესია გადალახოს, იძიებს, ნუ შეძლების დაგვარად, რა თქმა უნდა, იმ ხალხსაც ეს საუბრება ამა თუ იმ თემაზე, მის მომავალ შვილზე ეს საუბრება, რომელიც რამდენიმე თვეში უნდა დაიბადოს და
ფიქრობ, რომ რაღაც პრობლემებს საკუთარ თავშიც აღმოაჩენს და რაღაც ნაკლოვანებებს, ალბათ, როდესაც მისმა მეუღლემ გადაწყვიტა სხვა ადამიანთან წასულიყო და სხვისთვის დაეკავშირებინა ნაწილობრივ ბედი და რასაც ჩვენ ვეძახით ამ საყვარელს, ჩემთვის ძალიან საყვარელი სიტყვა, საყვარელი. რატომ? და ზოგადად საყვარელი სიყვარულთან დაკავშირებული და აი ის, რასაც გულისხმობ დღეს საყვარელში, არ მიმაჩნია, რომ სხვა ქალი იქნება ეს, სხვა კაცი საყვარლად მოიხსენოთ, იმიტომ რომ საყვარელი არის ის სიტყვა, რომელიც ძალიან კარგი არის, ძალიან და უფრო დღეს საყვარელი აღიქმება ისე, რომ აი ადამიანებს შორის რაღაც პრობლემის ჩამოგდები თუ მესამე სასიყვარულო სამკუთხედის მესამე წვერო და უარყოფითი კონტექსტით ითქმება ეს სიტყვა და მაგრამ საყვარელი საყვარელმა მაინც ვერ შეგაძულა ხო როგორც ჩანს ეს არა ნამდვილად უბრალოდ კონტექსტში სხვა კონტექსტში მოხსენიებას ვებრძვირო რაღაც სხვა რაიმე დავუძახოთ იმას რასაც საყვარელს ვეძახით და ამ შემთხვევაში ეს გაწონასწორებული ქალბატონი რომელიც ჩვენი მუსიკოსის აწუგა გარდაცვლილ ხელოვანის საყვარელი არის თუ მეგობარი გოგონა თუ რასაც უწოდებ თulis რომ ალბათ ღირსი იყო იმ ყველაფრის და ის უფრო უყვარდა ვიდრე ჯულიეტი ან ორმაგი იანუსის სახე ქონდა ამ კაცს და ისიც უყვარდა და ესეც ნუ ეს უკვე მაგრამ ჯულიეტისა და ამ ქალბატონის დამოკიდებულება ხო აქაც ალბათ ცივილურ ანუ პარალელი გავალოთ იგივე რომ ჩვენთან მომხდარიყო ფემილი არა და სიცილი მოგეგوارა დიახ, წარმოვიდგინე უკვე რა მოხდებოდა. რა სურათი დაგიდგა თვალწინ? სამწუხარო არის, ნუ რაღაც რაღაც სურათები დამიდგა. რომელსაც არ იტყვი ხო ახლა? ვერ ვიტყვი უბრალოდ ფიზიკურად. თალას არ დაგიდგა. და ამ შემთხვევაში ძალიან ბევრი ფაქტია და ჩვენ სირგლივაც რა თქმა უნდა, ის საზოგადოება მჭრელია, ყოველას თავისი დამოკიდებულება აქვს და ამ შემთხვევაში მე ვერ გავამართლებ რა თქმა უნდა იმ ადამიანს, კაცობე გარდაცვლილ ხელოვანს და ხელოვან ადამიანებს და მსახიობს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ ეპატიება და ეს ყველაფერი ამას ვერ გავამართლებ რა თქმა უნდა და ფიქრობ რომ ალბათ უნდა გაეწყვიტა ჯულიეტთან ურთიერთობა და თუ ის ადამიანი მოსწონდა ალბათ მასთან უნდა წასულიყო და ამ შემთხვევაში ევროპულ ცივილიზაციასთან ვერ გავაიგივებ ჩვენს მუსიკოს რადგან თუ თავის შვილს მერე მომავალს რომელიც დაიბადებოდა ისიც უნდა ესეც რაღაც არჩევანი უნდა გაეკეთებინა რომ შემდეგ გული არ ეთკინა არც აწუგე გადაცული მისი შვილისთვის და ჯულიეტისთვის თუმცა რომელიმე მხარე აუცილებლად დარჩებოდა გულნად კი რა თქმა უნდა მაგრამ ამ ნაბიჯის გადადგმის დროს ალბათ რთულია ამ საკითხზე დაფიქრდეს ადამიანი და რთულია რაღაც არჩევანი გააკეთოს მაგრამ მაინც უპატიებელი შეცდომა არის იმ ადამიანისთვის ეს ყველაფერი მიუხედავად იმისა რომ გარდაცვლებზე ან კარგს ამბობენ ან არაფერს მაგრამ ჩვენ ამ სტერეოტიპებში ამ სრულწმენებში ვერ დავრჩებთ არ უნდა ვიყოთ ასე მიგაჩნია მოკლედ გადავიდეთ უკვე ფილმის მეორე ნახევრისკენ ანუ ჯულიეტი ნელ-ნელა ამარცხებს ხო საკუთარ თავში ხდება ერევა დეპრესიას თავს აღწევს და გადაწყვეტილებასაც კი მიიღებს რომ დაუბრუნდეს საკუთარ კედლებს და გაახარებს კიდეც ის ფაქტიც რომ ეს სახლი არ არის გაყიდული. ნელ-ნელა უბრუნდება ცხოვრების ჩვეულ რიტმს. დიახ და აიქ ნამდვილად ყოფით ცხოვრებას დეპრესიის ტრანსფორმაციას ახდენს თვითონ და საკუთარ თავს თააგონებს და ალბათ დროც გადის ხო ამ ფილმში ძალიან ისე არ ჩანს რომ ახლა ბევრი დრო გავიდა, დიდი დრო გავიდა და როდესაც დაბრუნდება სახლში და აღმოაჩენს ამ ვირთხას და ბევრ თავს ვითხეშვილი. დიახ. ვითხუნიას. ბევრს და იქ ჩვენ რეჟისორი გვაჩვენებს როგორ ზრუნავს თავის შვილებზე ვირთხა. რაღაცას მიგვანიშნებს ამაზე ჩვენ რეჟისორი და ფიქრობ, რომ თქვენს მოსაზრებას ამართლებს, რომ შობელი უფრო მეტად უნდა ზრუნავდეს შვილზე. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ის ბავშვები ხედავთ როგორი უმწევები არიან ადგილიდანაც ვერ ინძრევიან. ან მე არ ვამბობ და რომ მაინდამაინც შობელს აქვს ეს უდიდეს პასუხისგებლობა აქვს, მაგრამ ეს ორმხრივი უნდა იყოს. მაგრამ მაინც თუ სასწორზე დავდებ პროცენტულად 60-40 შობლების ხარეს იქნება და გაგვიგონი ალბათ ასეთი ფრაზა რომ შობლების
ვალი გადაოხთელი რჩება მუდამ შვილებს და ეს ბუნებრივი პროცესია და დაუბრუნდეთ ისევ ჩვენ ვირთხუნიებს და ვირთხას, რომელიც ცდილობს, რომ გადამალოს ეს პატარები მისი და იქ ისეთ თბილ ბუდეში მოაქციოს, სადაც ვერავინ დაემუქრება და ამ შემთხვევაში დამპყრობელი და მუქარის ავტორი ჟულიეტი არის, რომელიც მეზობელთან ჩავა კატის ამოსაყვანად, რომ გაანადგუროს. ლამაზი ფისო. დიახ. ფისო, რომელიც თქვენი საყვარელი ცხოველი არის. ოთხფეხა მეგობარს ვეძახი, პირადად არ შემიძლია. ცხოველი ვუწოდო აი ამ არსებებს, უხერხულობის განცდამ აქვს. ხო, ადამიანსაც ცხოველი უწოდოს და ფისოს. ძალიან რაღაც სხვაგან გადავდივართ ახლა ჩვენ ხო გონებია. არავშავს ეს ფილმი იმისთვის არის ზუსტად, რომ ბევრი ინტერპრეტაციის საშუალება მოგწეს და დაუბრუნდა ამ ადამიანს სიცოცხლის ხალისი. სიცოცხლის ხალისი და აი მომავლის რწმენა ზუსტად იქედან ბრუნდება და აი ამ ვირთხის და პატარა ვირთხების კადრში იმიტომ დავინახე, რომ აი ეს დედა თქვა შეიძლება იყოს ჟულიეტი, რომელიც მის შვილებს ზეზუნავს და მომავლის იმედით არის აღჭურვილი და ზუსტად აი მომავლის რწმენას განასახიერებს, ფიქრობ, მორგი გაცურვა მისი ვირთხის თავის შვილებისადმი ზრუნვა, თუნდაც იმ კატის მოძიება, რომელიც სხვა კონტექსტში შეგვიძლია აღვიქვათ, რომ ისევ ძველი მოგონებების განდევნა ცდილობს, თუ ასეთი დარჩა, რა თქმა უნდა, დარჩა და უკვე ახალი კონტაქტების გამასაც, რა თქმა უნდა, შეიძლება არ ვიფიქროთ ამ სასიყვარულო კონტაქტებზე და მაინდამაინც პირად ურთიერთობ, ზოგადად ადამიანებთან ურთიერთობის სურვილი, ადამიანებთან ურთიერთობის წყურვილი გაუჩნდა უკვე ამ ადამიანს და ბევრი წყალიც ჩანს ხოლმე აი ამ და შემთხვევითიც არ არის ეს ფილმში და ზოგადად ეს რეჟისორი არის ღრმაზროვანი, პირდაპირ ევროპულ კინოში მოგეხსენებათ, პირდაპირ არაფერი არ არის ხოლმე ზედაპირზე ამოტანილი, წყლის ზედაპირზე და აისბერგის 1/9 მაინც წყლის ქვეშ არის დამალული და ბევრ საფიქრავს გვაძლევს და ბევრი ინტერპრეტაციის საშუალებას აი ეს ფილმი მოგა. თუმცა თქვენი ინტერპრეტაციით როგორ გაგრძელდებოდა ჯულიეტის ცხოვრება? ო, ფიქრობ, რომ შეიძლება იმ ადამიანისთვისაც დაეკავშირებინა თავისი მეუღლის მეგობრისთვის საკუთარი ბედი. აუ ფიქრობ, რომ საერთოდ სხვა ადამიანს შეხვედრო და ზოგადად იმდენად გამოავლინა მან ეს ხასიათი სიმტკიცე, რომ უკვე ადვილად შეუძლია მას გაუკლავდეს ყველა პრობლემას, ანუ რა უნდა მოხდეს გარდა საკუთარი სიკვდილისა მის ცხოვრებაში, რომ უფრო ძიმედ გადაიტანოს. ამიტომ ყველაფერი, რაც მის თავს მოხდა, ამ ყველაფერმა გააძლიერა, ცოცხლად გადარჩა და ფიქრობ, რომ ყველაფერს საუკეთესოს შეიძლება დაუმიზნოს მან და აქვს მას ამის რესურსი და ენერგია და ის შესაძლებლობა. ძალ, რას გასწავლის ფილმი? რომ შევაჯეროთ. უკიდეგანო ოპტიმიზმი მიუხედავად იმ ძიმე მდგომარეობისა, რომელშიც შეიძლება ნებისმიერი ადამიანი აღმოჩნდეს და ფიქრობ, რომ მიუხედავად იმ სიმძიმისა, რაც ფილმს აქვს და ის ძიმე წონა, ჩვენ უნდა გამოვიტანოთ მაგალით, უნდა ვისწავლოთ ამ გაკვეთილიდან, რომ ურთულესია მიუხედავად ყველაფრისა, მაგრამ ყველა ძიმე მდგომარეობიდან უნდა გამოვიდეს ადამიანი და უპირველესად ამ გამოსავლის ძებნა საკუთარ ტვინში და საკუთარ გონებაში უნდა ეძიოს და კიდევ ერთხელ იმას გვასწავლის შლევსკის ეს ფილმი, რომ ჩვენი ყოფითი პრობლემები, რომლებიც ძიმედ მიგვაჩნია, უფრო სხვაგვარად უნდა შევხედოთ ამ პრობლემებს და აი ესეთი ძიმე საქმე, რაც ამ ადამიანს გადახდა, თუნდაც ის გაგვახსენდეს და შემდეგ ვიფიქროთ, რომ გვიყვარდეს ერთმანეთი, რაღაცნაირად უფრო მეტი დრო დავუთმოთ ერთმანეთს, მაგრამ დროს თუ ვერ ვუთმობთ ერთმანეთს, გვიყვარდეს მაინც შორიდან ერთმანეთ. ნებისმიერ ადამიანს. ცოტა მაინც დამოვექცევით, სულ მცირე ხო? დიახ, ამას გულისხმობ, რომ ნუ დავაზიანებთ ერთმანეთს, თუნდაც სიტყვით მეტით ახლა ძირითადად ენით დაკოდილი სამის არ იყოს, სიტყვით ხდება ერთმანეთის დაზიანება და
უკიდეგანო ოპტიმისტი არის ეს ადამიანი და უკიდეგანო ოპტიმიზმით არის ახსავს ეს ძიმე ფილმი, რომელიც ყველამ უნდა უყუროს, ფიქრობ. კი. ყველამ, აბსოლუტურად და იმ ადამიანებმა, ვისაც დეპრესიული ფონი აქვს ხოლმე და შეიძლება რაღაცამ შემოუტიოს და აი აქედან გამოცვლა და წყლის ზედაპირზე ამოყვინთვა უჭირდეს. და ყველას გჭირდება. ყველას აბსოლუტურად ზედმეტნაკლებად, რა თქმა უნდა. მეტნაკლებად. მეტნაკლებად. ძალ. ძალიან დიდი მადლობა, რომ იყავი გადაცემის სტუმარი. ბედნიერ უქმებს გისურვებს. მადლობა გადაუხადოთ იმ ადამიანს, ვინც ეს ფილმი შეაჩერა. ნატია გობაძეს გადაუხადოთ მადლობა მასში, რომელმაც ეს ფილმი შეაჩერა. გადაუხადოთ ნატიას მადლობა და მოვნიშნოთ, სადაც ეს გადაცემა დაიდება და აუცილებლად. დიდი მადლობა თქვენ. მადლობა მას. პარასკევამდე დაგემშვიდობები. ვისურვოთ მშვიდობიანი და ჯანმრთელი კვირა. მადლობა რომ ხართ ჩვენი სტუმარი და აგერ უკვე მეორე წელია თანამშრომლობთ. ხოთა შორის თუ გახსოვს პირველი შეხვედრა. ორი წლის ვართ, მაგრამ რომელი რა განვიხილეთ პირველად თუ გახსოვს? შეგიმოწვევ მეხსიერებას. და რამოდენიმე წამს მოგცემ დროს. აბა გავახსენოთ როგორ დაიწყეთ? როგორ დავიწყეთ რაღაც ძალიან. მოდი არქივს თუ არ გადახედავ. აი მოდი აბა გავიხსენოთ, გავიხსენოთ, გავიხსენოთ. როგორ დავიწყეთ? ციცინათელების სასაფლაო. კი. არაჩოლებრივი მეხსიერება გაქვს. ხო აი ციცინათელების სასაფლაო ეგრევე გამახსენდა, მაგრამ ფიქრობდი რომ იმის წინ რაღაც. აი და ხომ არ ცდებოდიო? არა. მაგრამ შემდეგ გამახსენდა რომ იმის წინ იყო ის გადაცემა, სადაც მოვიდა ის იდეა რომ ჩვენ ყოველ პარასკევს აქ შევკრებილიყავით და აი ის უძღოდა. მოდი წინარე გადაცემიდან ბატონი დავით ბახტაძე გამოხსენდა და მაშინ მოვიკითხოთ ბატონი დავით ბახტაძეს. მოვიკითხოთ ბატონი დავითი და მიუძღვნათ ქება და დიდება და სიყვარული მას. ძალ დაგემშვიდობები, ბედნიერად, გემშვიდობები ერთი კვირით. მშვიდობას და ჯანმრთელობას გისურვებთ თქვენ და ყველა ჩვენ მაყურებელს მთელ საქართველოს და მთელ მსოფლიოს. ასეთი კეთილი ადამიანი ხარ დღეს განსაკუთრებულად. მოკლედ, ცირფასო ტელემაყურებლებო, ზალფონელიძე გახდათ ჩვენი სტუმარი, ჩემი და თქვენი ურთიერთობა დღეისათვის დასრულდა. ორშაბათიდან პარასკევამდე ნანა მუშაობდა და შევხვდებით ერთმანეთს, რა თქმა უნდა, ორშაბათს. ბედნიერ უქმეებს გისურვებთ და კიდევ ერთხელ ხადაგებთ, რომ აუცილებლად უნდა გიყვარდეთ ერთმანეთი. გემშვიდობებით ორშაბათამდე ნახვამდის.